Оракул შემატკივარი ვარ მათი, თქვენ ხომ არიცი? იცით რა გითხრათ, ნუ მიგაჩნიათ ისინი ბედნიერად, მეგობრებო, ნუ მიგაჩნიათ და რაც მთავარია, ნუ გშურთ იმათი, იმიტომ რაც არ უნდა მაღლაციონ ცხვირი. Раз арунда габхензилни да тавхедни ихнен, майнц ყოველი დღე ჩაშამდებათ ხოლმე. Имитом რომ დაძინებამდე და წოლისას ყოველთვის არის ერთი პატარა გარდამავალი წამი, როდესაც საკუთარი თავი ყველამ